Bolo ertitvis განმავლობაში მედიკამენტებზე ფასები მკვეთრად გაიზარდა, მონაცემებს სტატისტიკის ეროვნული სააგენტო აფრთხილებს. Მოსახლეობის ცნობით მათი უმრავლესობა სიძვირის გამო აუცილებელი წამლების შეძენასაც კი ვერ წდება. Გასულ წელთან შედარებით 18.2%-ით ამომატებული ფასები საღებავებზე, აგროქიმიურ წარმოებაზე, სარეცხ საშუალებებზეც. Რამ გამოიწვია პროდუქციაზე ღირებულების მომატება და კიდევ რა ნაწარმის გაძვირებას უნდა ველოდოთ? დეტალები მარი ხაბაზის სიუჟეტში. Statistikis eronulma saagentum samrecolo produktsiis mtsarmoebelta fasebis indeksis zrdis statistika tsarmoadgina. 2015 tsilis iunisshi maistan shedarebit samrecolo produktsiis mtsarmoebelta fasebis indeksi 1.3%-it, kholo 2014 tsilis iunistan shedarebit 10.2%-it gaizarda. Medikamentebze, saghebavebze, agrokhimiur tsarmoebaze, saretskh sashualebebze, tsarmoebelta fasebis indeksi gasul tsaltan shedarebit 18.2%-ita momatebuli. Khimiur tsarmoebashi შედის ძირითადი ქიმიური ნივთიერებების წარმოება, რაც მოიცავს თქვა თანაწოლო აირებს, ჟანგბადს, ნახშირორჟანგს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ფარმაცევტული ნაწარმი ვერ გეტყვით ეს აი სახელმწიფო აფთიაქებში, მაგრამ წარმოებაში, ანუ წარმოებელთა ფასებში ზრდას ხედავთ. ფარმაცევტული პროდუქციის წარმოებაზე ფასების მატება ფიქსირდება. Statistikis tanakhmat medikamentebze fasebam kvetrad bolo ertitvis ganmavlobashi moimata. Hekates menedjeri aghnishnavs, rom fasebi ertitvis tsin kvetrad shemtsirebuli iqo da shemdeg etapobrivat gaizarda. Misi vetkmit fasebis momateba momkhmareblis shemtsirebats gamoiqvia, tumtsa ketavan gvinjili amas mkhod medikamentebis gadzurebas ar ukavshirebs. Momatebulia fasebi am etapze, magram eset gausadzlisi da khelmiuzdomeli namdulat ar aris. Maris chota daklebuli ვატყობს რომ ცოტა ნაკლებად არის ვაჭრობა აფთიაქებში. მომატებული ფასების მიმართ მოქალაქეების დამოკიდებულება უარყოფითია. აფთიაქებში წამლები ძალიან ძვირია. შესაბამისი წამლები შეიძლება თურქეთში რო გადახვიდო, იყიდო დაახლოებით 60%-ით ფასდაკლებით შედარებით აქა. ანუ ყველგანი ერთდაიგებია, თუ გინდა ერინას აფთიაქი იყოს და თუ უნდა იყოს სხვა აფთიაქები, არავითარ მნიშვნელობა არა. ვერ ვიყიდე წამლები ზახში. ესა თუ ის წამალი რომელიც რომ დღეს ეს თავშოთ 10 ლარის ოდენად ხვალდაზე ის რომ თანდათან მატულობს. სასამჩნევად და მოსახლეობისათვის ეს ძალიან ცუდი. საქსტატის მონაცემებით ფასების მატება აღნიშნულ პერიოდში საკვებ პროდუქტებსა და თამბაქოს წარმოებაზეც დაფიქსირდა.